Kartoli samkhedroebi dges tsentraluro afrikashi konkretulad ro ke khalak bankishi gaatsiles. Tseremonia vazianis meotkhe mekanizirebul brigadashi gaimarta, romelsats prezidenti, tavdatsvis ministri da diplomatiuri korpusis tsaromadgenlebi estrebotden. Eurokavshiris samshtobo misiashi sakartvelo pirlat monatsileobs. Araperi ar aris imaze saamaqo chemtvis rom vidge tkuens sinashe. Soret am sitqobit gaatsila Irakli Alasaniam kartuli batalioni tsentraluri afrikis respublikis samshvidobo misiashi chasartavat. Kuen ara ertkhel dagimtkitsebiat da dgesats daamtkitsebt rom sakartvelo ara mkholod usaptqobis mimghebi aramet usartqobis kontributori kveqana. Me qvelaze mtavari minda gitkhrat tkueni sulieri simtkitse gambedaoba ვაშკაცობა გვაძლევს უფლებას ვთქვათ რომ ჩვენთვის შეუსრულებელი მისია არ არსებობს. ქართველი სამხედროების ცენტრალურ აფრიკაში გაცილების ცერემონია ვაზიანის მეოთხე მექანიზირებულ ბრიგადაში გაიმართა. ჯარისკაცებს სიტყვით პრეზიდენტმა, თავდაცვის მინისტრმა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა მიმართეს. გიორგი მარგველაშვილმა ასეულს წარსული და მომავალი გმირობისთვის მადლობა გადაუხადა. ჩვენ ყველანი ვართ ამაყი იმ გმირობით რაც თქვენ და თქვენს თანამებრძოლებს ჩაუდენიათ ავღანეთში აისაფის მისიაში. ჩვენ ყველანი ვამაყობთ იმ ნაბიჯებით, რაც თქვენ გადაგიდგავთ და მომავალშიც ასე ვიამაყებთ იმით, რასაც თქვენ გააკეთებთ და რასაც თქვენ ემსახურებით ახლა უკვე აფრიკაში. საქართველოს შეიარაღებული ძალები ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ევროკავშირის ეგიდით წარმოებულ სამშვიდობო მისიაში პირველად ერთვება. ფილიპ დიმიტროვის თქმით, ეს საფრანგეთისთვის დიდი პატივია. ამ მისიით ქართველი ჯარისკაცები ხდებიან ევროპული თავდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკის განხორციელების ნაწილი. მე ვამაყობ, რომ ჩვენ მივიღებთ ქართველ ჯარისკაცებს ჩვენს რიგებში. დიდი ხანია ჩემს ქვეყანაში, სანამ ის ნატოსა და ევროკავშირის წევრი გახდებოდა, ჩვენ მქონდა პრინციპი: იმოქმედე ისე, თითქოს ხარ წევრი და დრო მოვა. მივესალმები იმ ფაქტს, რომ საქართველოს მთავრობა ზიზიარებს ამ პრინციპს და თქვენ ამის დასტური ხართ. საფრანგეთი როგორც ამ ოპერაციის სამყვანი ქვეყანა განსაკუთრებით მოხარულია, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები ამ ოპერაციაში მონაწილეობას იღებენ. სამშვიდობო ოპერაციაში მონაწილეობას ბათუმის ცალკეული მსუბუქი ქვეითი ბატალიონის ერთი ასეულის სამხედრო მოსამსახურეები მიიღებენ. დამატებითი მომზადება მათ ეროვნულ სასწავლო ცენტრ კრწანისში გაიარეს. არიან ძალიან მოტივირებული, მზად არიან ამ მისიისთვის, დიდი ხანია ჩვენ ამისთვის მომზადებოდით და საკმაოდ კარგი მომზადებაა გავლილი პირაჩენ გულას. უმეტესი ნაწილი დაახლოებით 80% ალბათ ავღანეთის მისიაში ანუ მეჯერ ასევე სხვა მისიებში, ასე რომ ამ ხრივ ჩვენ პრობლემა არ ქონია. ძალიან მნიშვნელოვანი არის, ჩვენი პასუხისგებლობა ვიცით და სასიხარულო არის, იქნება გამომდინარე, რომ ქართველები საქართველოს სახელით პირველები ვართ. ორთვიანი სწავლება პატრულირებას, საკონტროლო გამშვებ პუნქტების მოწყობას, ბაზის დაცვას და სამოქმედო არეალის უსაფრთხოების უზრუნველყოფას ითვალისწინებდა. ქართველი სამხედრო მოსამსახურეები მისიას ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკის დედაქალაქ ბანგიში შეასრულებენ.